ესე მოვედით ახლა ხელცერიელები. მობრძანდით გოგოებო, სამაგერო თქვენ დაქალია მომზადებული სასუსნაოებით. აუ, ანასტასია, ისეთი ცხელი ჭერები მოვიტანეთ, რომ უკვე პირი მეწვის რო ხვდები რა უნდა მოუყვე. თიკო აქეთ შემოდი შენ აქეთ დაჯექი, სპეციალურად ჩავაბნელი ოთახის ეს მხარე. თეკლა შენ მან დაჯექი. გოგოებო, ეხა ინგა გვიმკითხავებს ყავის ჭიქებზე. ხედავ, ძალიან მაინტერესებს რაღაცები და ვკითხავ რა. ხო, მაგას ვამბობ. ინგა გეხვეწები ყავაზე გვიმკითხავე რა. რაიმე ანასტასია ხო იცი რამდენი ხანი არ გამიკეთებია ეგეთი რაღაცა. თან არ მიყვარს ახლა ეს სხვის ცხოვრებაში. კაი ხო. აი ჩემი ჭიქით დაიწყეთ. აუ, ავნერვიულდი. რა იყო ხო არ გეშინია რამე საიდუმლო რო არ გამოგიჩნდეს? აუ, მე არაფრის არ მეშინია, რა ეგ შენი ნერვიული კლასო რო ამოდივა ჭიქაში. კუჭი რა გქონდა ერთი კვირა აშლილი. ფარდები იყო შამოფარებული. აი თეკლა შვილო დავინახე რიცხვი 46. ეგ ყოფილი შეყვარებულების ჯამური რაოდენობაა. ხო. ვაიმე ვიღაცა გიყურებ შვილო ბუზთვალებით. არ არის შენი კეთილის მსურველი ეს. ნუცა კეკელავა, მაგრამ ჩემთან რა უნდა რას მერჩის? რას მერჩისო? შეყვარებული წაართვი ერთი კვირის წინ. აუ ხო დამავიწყდა. აუ ტიპი რეებზე იბოღმება, ინგა დეიდა ხო ხვდებოდი უკვე რა დონის გაგოცარი. ვაიმე მოიცადეთ. ბავშვის აკვანს ხედავ, კაცო, ნასო აწერია. აი ეგ მარტივია, მე ხო ნაშვილები ვარ. აუ ტუალეტი სასწრაფოდ.